იპოლიტე დაიბადა 1910 წლის დეკემბერში. ამეზოში მდგარ ძველ ხის სახლში. მამამისი მენშევიკი იყო. ძალიან გაჭირებას განიცდიდნენ. სკოლა დაამთავრა, აქ 4 წლიანი სასწავლებელი იყო და 4 კლასი აქ დაამთავრა და 7 კლასი მე გადავიდნენ ნახახულების სკოლაში. მე ახლა მამაჩემის მოყოლილი თვიცი, რომ ეს ხვიჩიები მონაწილეობდნენ უტუმიქავას აჯანყებაში, აჯანყება დამარცხდა როგორც იცით და მე რეპრესიები წავიდა ეკატერინე ხო იყო მთავრინა. რო გადმოვიდნენ საზღვარზე, რო არ მოეძებნათ მე ეკატერინეს, რო არ მოეძებნა ეს ხვიჩია გვარი შეცვალეს ყინჩიათ. და ამის მერე წავიდა გვარი ყინჩია. სამი ძმა ყავდა უფუსები. ნუ დების გარდა ლაბორო სამი ძმა და ერთი ძმა ესე იგი შუათან ასე ვთქვათ იყო რეჟისორი. ანუ თავისი საოჯახო თეატრი ჩამოაყალიბა კონტუაჩივე. თავის ოჯახს 15-16 წელს გახდა ეს ნამდვილად მახსოვს მაგათი მონოხორდან და სპექტაკლებში ათამაშებდნენ იყოს. ხო, ხონის თეატრში. ცნობიერებაში იპოლიტე როგორ შემოვიდა. ეს პატარა ვიყავი და ჩამევიდნენ ქუთაისიდან. მე იპოლიტე თავისი მეუღლე და წავედნენ რიყეში, გევისეინოთ ერთიო ცხენის წყალი ნახოთ. დაგვიყვანეს ახლა ბავშვები. მე გზაზე მივდიოდი და მოუკრიფე მაყვალი. მაყვალი და დაივიღალე და ვინც ხელში ამიყვანს, ამ მაყვალს ვაჭმევ თქო. მე ვთქვი და მოდი ბიძია, მოდიო, მე აგიყვან ხელშიო, წამართვა ეს მაყვალი. შეჭამა, შეიყარა უცებ პირში შეჭამა და წადი ბიძე და იარე ფეხი და აგინდა ადგინდა ხელში აყვანაო და გამიშო და არ ამიყვანა ხელში. დოდო ანთაძემ მიიწვია ხუთაისის თეატრში. აი იქ ჩამოყალიბდა როგორც აი მართლა დრამატული დრამატული კომედიოსი მათალიანო აი თეატრის სცენა ისავლა იქ. მან ამ თეატრში 34 წელი გაატარა. სულ აი ამ თეატრის ამბები აინტერესებდა. უკრიდა რომ სინათლე მოანათებდა და შემოვიდოდა სცენაზე, ეს გრძელი ცხვირი გამოჩდებოდა, ტახში ატყდებოდა მაკუ ამაზე და შინით რომ შემოვიდოდა, ხო, სასწაული რაღაცა ხდებოდა. დახუნდარას თამაშობდა კოლხეთის სისხარში. ერთი სცენა ჰქონდა იპოლიტე დადეს სასაფლაოზე დაძინებავ და ჩრდილს ეცებს. თან იქეთ რომ ღერიან ყაღლა ჩაწერის ხელს უშლის. დაძინებაში ხელს უშლის. ბოლო-ბოლო ჩრდილს მოძევნიდა. ტექსტი არაფერი არ იყო. ამ ძებნაში ხო უკვე ხალხი იცინოდა. დაწვებოდა ახლა და გადაბრუნდებოდა იქით, გადმობრუნდებოდა აქით. ვერ იძინებდა. იმათ ვისინ უშლის და წამოხტებოდა ზევი და იმათ გააცერებდა. ვახახახა, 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 ვახახახა და ხახახახა იმაში ხო დარბაზში ისეთი რომ და მე მიდიოდა საფლავებთან და ჩესუღებდა. და ფეხს დაარტყდა, ჩესუღებდა, ჩამოვიდა საფლავებში. ჩვენ იქ ვინდექით კურსებს, რომ ამ საქმეს უყურებ. დაახლოებით 5 წუთი კაცხ მას არიღებდა. მოძრაობდა მარტო სანაზე რას მოქმედება საკეთებდა. ხალხი ხდებოდა ისე. ავლადია რა. ავლადია ფედაცი. იყო ძალიან შრომის მოყვარე რაც მართალი მართალია. ძალიან შრომის მოყვარე. აი სპექტაკლზე როცა როლს და დაამტკიცებდნენ. იპოლიტეს ვერ დაელაპარაკებოდი. ასე იწყოდა, რომ ახლა იპოლიტე შობიარობის პერიოდშია და ხმა არ გაცეთო ისეს. ქუჩარას თამაშობდა პაპარატო დაბერში. უწყინალესი თხუნელა. თხუნელა ქუთაისის თეატრში თამაშა, პირველად შემდეგ ითამაშა კინოში. კინოში ის ნახევარი რა რაც სცენაზე იყო. მაშინ ჟავანაძე იყო ცეკას პირველი მდივანი და რომ ნახა იპოლიტე თხუნელაში თბილისში ვიყავ გასტროლებზე მეორე დღეს ბძანება დააწერია და საოპერო არტისტო ამცე როლის თამაში. თბილისში რო ჩავიდა მან რუსთაველის თეატრში ვერ მოიკიდა ფეხი. სულ ორადორ სპექტაკლში ითამაშა და უკვე დაანება თავი და გადავიდა კინოში მთლიანად. რაც მე ამ ფრიშოვისათვის დავიდა ეს
მეორე ძმა გარავით აღაბრეს ვერა. რა ძალა ქონდა მას ახსენაზრო დადგებოდა. კარგი გაგებით ამით. მაყურებელს რომ მოგედა და ასკაჭოშ ხელს. ან იქით მე არ ხონდა ხან აქეთ ხანცა შეეყვანა ხან მაგრამ და ძს დააბერტყა. ოღონდ რაც უნდა მას იმას აკეთებდა. ...84 წლის, ასე შემოდგომის პერიოდი იყო ჩამევიდა. იჯდა, ნაც თამაშობდა და გაივლიდა ქუჩაში ვინმე და უძახებდა: "მოდი მეთამაშე, მოდი მეთამაშე", მევიდოდნენ, თამაშობდნენ. ზოგი მოუგებდა, ზოგი ხათრი წააგებდა, ზოგი რაღაცა და ვაიმე ვინც მოიგებდა. ისე განაძღავდა, არაერად განაძღავდა. სულად მე ხომ აქ მო დარჩენა უნდა და ძალიან და მე მოაკითხა ქალიშვილმა და არ შეიძლება ვიპოლიტო შენ ასე დარჩენა შენ ექიმების ხელში უნდა იყოს სულ და უნდა წამოხვიდეო და წაიყვანა ძალით იტირა სხვათა შორის მოწევით ეს მისი ბოლო ჩაბოსლა იყო სოფელში როცა ჩამოდიოდა ბატონი იპოლიტე მე და ჩემი მეზობელი გურამი ეთამაშებოდით ნარცს. როცა ნარცს ვერ უგებდა ვერავინ, მაგრამ სადღაც კამათელი რო მოდიოდა ისეთი, არ უნდა ხონდა მოგეგო, ძალაუნებურა და შემდეგ გული მოძიოდა, ცოტა შეურაცხყოფასაც კი ვაყენებდა, მაგრამ ერთ დღესაც ნარდი ვითამაშოთო, რა იძახა და გამოვედი. და დილა 8 საათი და სახში ვუნებიან რა დროს ნარდი თამაშია, 8 საათზე. მოვიდესო ნარდი თამაშოთო. დავიწყე ნარდი თამაში და რა თქმა უნდა მომიგვერთი 30-50 ხელი ალბათ 1-2 ხელი მე ვიგებ და ხდება ასე რაღაცა დარჩენილია 5 ქვა მე მაქვს 2 გაგორება მისია და უკან მოვიხედე და უკან 5 ქვა გამოყრილია რა წვილი გააგორა ბატონო მე პონტო მამისანი არ ვიცი ხო და რუავდეხე ყვირილი გურჯე ვარ გაგლეჯილი რა ვქნა არ ვიცი და დახურა ნარდი და საჭმელი გამოიტანეთ და დასალევიო თანაც გამეტანე ერთი გრაფიკა უნდა დადგა მეორე მისმა ხომებმა ალუბამ და ძალი იყო კიდე მის დადგენ ერთი გრაფიკა ღვინო და ერთი ჭიქა მოაყოლეს. პომალი გეიწვა ნარდის ნახევარ მაგიდაზე. ესენი გავიდნე. გამოყო ქვეშიდან სკამზე ჯოხი და მომარტყა ფეხზე დაასხი. დავასხი ძალია. დავასხი მეორე ძალია. ისედაც გულზები ყავა, ლეჯენდი ერთ გაგორებაში 5 ქვა გამომდი, მე რას გავაჩერებდი. დავდექი და დაუძახებ ლუბას და მაროს, მის მეუღლეს და რძალს. ერთი კი დავში მეორე აქეთ. მიყურებს ახაი რას აკეთებს. დავასხე ტიჭიქა დავლი, დავასხი მეორე დავლი და დილას თავთვერი кайმაგრად. ბოლოს შუა იმაში ვარ და უკვე ხსოვნა ვთქვი წასულები და შენ მიგაწევ მაგენსო, შენ რაც გამიგეთე ხო ვიცი ახლა მე. რო ეტყოდი რომ ეხლა შენ უნდა თქვა ჯოკერში ორს გარდახარ, ეტყოდით ხო? არა, მე მინდა ორი. შენ ახარ ბოლო და უნდა თქვა ორი, ეტყოდით ხო? შენ ჩამოიკელი ერთი და მე ვიტყვი ორსო. არ შეიძლებოდა ბატონ იპოლიტესთან ვინმე მისულიყო თხოვნით, რომ აი ბატონ იპოლიტე უცნობი სულია. ბატონ იპოლიტე ძალიან ხო დამეხარეთა ესე მიჭირს და მაშინ ესეთ პერიოდი იყო, თუ ერთმე სადმე არ მიყვებოდა და აზა არ გაგეცებდა პროტექციას, საქმეები არ კეთდებოდა. ეს იყო ასე რა დასალა. ესე რაბერიაში კი რა აკადემიაში მივაღები. ახლა თავისით ვინაბარებს მელიტონ. უნდა დაтряალდე მელიტონ ქვეყანას იცნობ. არასოდეს არ დაეზარებდა, ყველგან წაყვებოდა და ყველგან გაუკეთებდა საქმეს. იმიტომ როგორც გამოჩნდებოდა იპოლი და რაც არ უნდა 500-ზე ყოფილიყო იქ ვინმე, იმ წუთში იქნებოდა რაღაცას მოყვებოდა, გააცინოდა რაღაც იგი და გაუკეთებდა საქმეს აუცილებლად. აი გაჩერებაზე რომ მიდიოდა დაეხეოდნენ ეს GPS სტუდენტები და იყო აი ბატონო იპოვიდა გამარჯობა გაგემარჯო და აი ნიშანი მაგრამ ეს დირექტორი ამისებს ნიშანს და რაღაც იცოდნენ გავონენი ქონდა ხმა ეტო ხო და ყველა საქმეს გადადებდა გვერდზე ხო და გაყვებოდა იქ ინა რექტორთან თუ ვისთან იყო ან კათედრალ კათედრაზე იყო პოლიტექნიკურში და დაწერენ და ნიშან ხან თავის დიშილად ასაღებდა სტუდენტს ორუსას დაუშვა და ხანძმეშვილა და ასე ახლობლად რა. რა ხუთიანები ჩაკი ჯიგჯიგე. პროფესორი ბაშაკიძე. სტუდენტობის დროს უკვე როდესაც თეატრალურ ინსტიტუტში ჩავაბარე, ძალიან წინააღმდეგი იყო. ვაიმე ბაბო პირველი ხუთიანი მივიღეთქო და ნუ გაბრაზებულმა. ჩა. ხო?
ნისმერი აღარ მოსულა გამოცდაზე. აკადემიაში რო ჩავაბარე ხო, თავისი აგენტურა ყავდა ებოლდეს. მე მივარდა როგორც შობეს. ახ სტუდენტს შობეს დავაბარე რა ვარსა. ვებარ რა თქო ახანი იპოლიტე ქვია, იპოლიტე იყო მაგიდან და მათ გავიგერო სვანური ცოდნე. ერთხელ მოვდივარ მე და იპოლიტა, იპოლიტა ძალიან ჩქარა დადიოდა. ეს სულ ჩქარა, მაგრამ ნელა მოსიარულეს ვერ ნახავდეთ. და სულ ღიღინი დადიოდა. ამ ბაღში იჯდა კაცები ახლა ისეთი მოსული კაცები, ვინც იპოლიტეს იცნობდა და დაიჭირეს თურმე ერთი ბავშვი. ამ ბავშვს უთხრეს, რომ წადი ერთიო იპოლიტესო, ეგერ იპოლიტე მოდესო, გამოყევიო უკანო და უთხარიო. ბიძია უკან შარვალი გამოხეული გაქვს, ბიძია უკან შარვალი გამოხეული გაქვს და მოდივარ ახლა მე და იპოლიტე და მოძმის ახლა ეს ბავშვი. ხო და უძახის ასე. ბიძია შარვალი გამოხეული არ აქცევს ყურადღება, იმიტომ რომ იპოლიტე მიხვდა რაშიც იყო საქმე. გამოხეულია ბიძია შენი შარვალი აქ და მოდის იპოლიტე და რომ მიგაუსწორდა იმას სადაც ეს კაცები იჯდნენ. ხო და იქანა მოუბრუნდა ამ ბაღანას და უთხრა ბიძია, მთელი მსოფლიო სამიმაზე კოსმოსში ვიდა, შენ ჩემი ბოდიში და იმაში იყურებიო. ფეხბურთზე ხო საერთოდ გიждდებოდა. შეტევა. აღარაშთ ჩემი სტილი და ალბათ შემთხვევითი არ იყო, რომ ბოლო მოსახლეობა სევასტოპოლის ქუჩაზე ცხოვრობდნენ ფეხბურთელები. ამ კორპუსს საერთოდ ფეხბურთელების კორპუსს ეძახდნენ, იმიტომ რომ სამი ფეხბურთელი ცხოვრობდით აქ. თამაზ კოსტავა, რამა შენგელია და მე. გვერდზე კორპუსში, მეხუთე კორპუსში თენგიზ ულაგველიძე ცხოვრობდა. მე, თენგიზი, რამაზი და თამაზი აი აქ ფეხბურთს თამაშობდით ამ მოედანზე. ბატონი იპოლიტე აგერ მესამე სართულიდან განმოდგებოდა და მსაჯობდა ჩვენ თამაშებს. ჰამბურგში ჩემკაცი რო გოლი გავიტანე, იმის შემდეგ იპოლიტე ვეღარ მიტანდა. დასანახავადაც და მეუბნებოდა ხოლმე რომ ამ კორპუსიდან უნდა გაყიდო ეს სახლი და უნდა გადახვიდე სხვა კორპუსში, მე და შენ ერთად ვერ გავჩერდებით. ეხლა გოლი გავიტანე, გამაშენდელიას კასი და დამიწყო იქიდან ჩხუბი რომ იქ გაგეტანა გოლი, იზჯობდაო, ვიდრე აქ რამაზის, იმიტომ რომ რამაზი მისთვის იყო უსაყვარლესი პიროვნება ადამიანიც და ფეხბურთელიც. მას გული ქონდა რაღაც უდიდესი სიყვარულით სავსე ადამიანი. ადამიანები უყვარდა, ხალხი უყვარდა მის გული მასში. შური, ბოროტება არ არსებობდა საერთოდ. მას უყვარდა სულელა. თავის მოყურებელი ხო უყვარდა, ხალხი უყვარდა, ქართველი ხალხი უყვარდა, თავისი თეატრი უყვარდა, თავისი საქმე უყვარდა. და კიდევ უყვარდა როგორც კარპენ მამაკაცების უმრავლესობას, ხმინო, დუდუკი და Коллеги. Как ваше имя? Женя. Вечером где вы будете? Не разговаривайте. Дашорда პირველ მეუღლეს და შეირთო მეორე. ბებია ჩემი გაიცნო. ქუთაისის თეატრში ისიც მსახიობი იყო. მოიყვანა ძოლად. და ბებია ჩემს განათხოვარი იყო, ასე ვთქვა, ისიც ნაცვლარი იყო. ხო და უკვე ყოფილიყო იყო ოჯახში. არსი ამოვნებდათ ასეთი რაღაცა. განათხოვი ქალი და შვილიანი ქალი, ეს წარმოუდგენელი იყო ოჯახის წესი და არ უშვებდნენ იპოლიტეს სახლში. რა თქმა უნდა, მე შეურიგდნენ ამ ოჯახს, თქავის ძალიც მევიდა, მისი შვილიც მევიდა, ძალიან კარგად ვიყავით ერთმანეთთან შემდეგ. თავში საკუთარი შვილი არ ყოლიებოს. მე და ჩემი და ცხოვრობდით ბაბოსთან, იმიტომ მე დედა ჩემი ხელმოვნად გათხოვდა და თავის გვარზე, იპონ თავის გვარზე დამიწერა. იპოლიტეს ზეთ, ახლა ვიწოდები იპოლიტეს ზეთ. სამი და ერთის ხუთნი ვიყავ ისო. ოდესაც ინსტიტუტი დავამთავრეთ, ხელი მოგვაწერია მე და ჩემს მეუღლეს და იპოლიტემ და მაკამ გადაგვიხადა ქორწილი. ნუ უცებ შევხვდით ერთმანეთს და გამარჯობა, გაგიმარჯობა, როგორ ახარ? ჩვენი ლუკა შეიქმნა ას ხალხის იმდენი და იპოლიტემ წავედით, ახ წავედით აქედან, რომ ზანა მიტინგს მოაწყობდეთ და გამოვედით, გამოვეცდით. ის გამოჩერა და ხალხის უკვე კარგ ხასიათზე დადგა ერთი. ვერიდებოდა საერთოდ ბანაში დეზესიოს ეცინებოდა ხალხს
აი თვითონაც მე როგორ დაიცვალა ხალხი რომ სამზიმარზე მოდიოდნენ. ნახა გასაგები სახეს ხელი აფარებული აქვს ადამიანს და ხო თვალები მაინც უცინეს ხოლმე ეთყობა ხოლმე ხალხს ხო არ დაიცვალა. დახედანენ ხო ეცინებოდა. მაქს მისი შენახული პატარა ზარდახშა ასევე მისი საფერფლე მისი ნაკონი საფერფლე ფილმებში ასა კოჩორი ხო ყველა არის პარიკი ხო და ეს პარიკი მე დამშახლე იყოს რომ ეს საგე ქონდა პარიკი და ულვაში თავში შოთი ქონდა პატარა შოთი იმით გადაევას სავარცხელს არაკარებდა სპეციალურად ეს პარიკი არ დაზიანებული ასევე მაქვს პატარა ესეთი თვლების შესანახი. ეს ნივთები ჩემთვის ძალიან ძვირფასია. მოყვარული არიყო ეს საცმა დახურებს და გაპრანჭვა გამოპრანჭებს ეს ტრანზაქციას. შეად გადაღებიდან რომ მოდიოდა სახლში, პედაბი ის დასაცევლი ეცვა რასაც რაც გადაღების უსეს ახო ხიარული რომანი რო გადაიღეს. ხერო რომაში აცვია რაღაც კაკაოსფერი შექმები ახლა მაგრამ ხო ინკასატორის ძურშია და ამ შექმები დადიოდა კარში მადლობა მას რომ ასეთი ბედნიერი დღეები მაჩუკა თუ იცი რა შეიძლება